მომდევნო კითხვა არის სტივაძე მარისგან. მოგესალმებით, ქალბატონო ინგა, საოცარი ადამიანი ბრძანდებით. კითხვა მაქვს ასეთი: როგორ შევინარჩუნოთ პოზიტიური განწყობა? ოკეი. მადლობა მარი კითხვისთვის. პოზიტიური განწყობა შევინარჩუნოთ. Ну, ჯერ ეს ერთი, როგორც არის დღე და ღამე, სიცივე და სითბო, ცივი და ცხელი, სველი და მშრალი, იგივენაირად არის პოზიტიური და ნეგატიური განწყობა. და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური. ადამიანები ვართ. ხან გაბრაზდები, ხან გაგეხარდება, ხან კარგ ხასიათზე გაიღვიძებ, ხან ცუდ ხასიათზე. ჩვენს განწყობას განაგებს ჰორმონალური სისტემა ჩვენი, თუ რომელი ნივთიერება გამოვიდა სისხლში და რომელი ნივთიერება არის ახლა მოქმედებაში, თუ კორტიზოლია, დასტრესილი ხარ, თუ დოფამინია, ბედნიერი ხარ. ნარკოტიკები დოფამინის, სეროტონინის გამომუშავებაზე აგებული ხელოვნური ნივთიერებებია. თუმცა შესაძლებელია, რომ ეს დოფამინი და სეროტონინი, ოქსიტოცინი და სხვა ნივთიერებები, რომლებიც ჩვენს კარგ განწყობას ემსახურებიან, ჩვენ თვითონ მოვინდომოთ და ვმართოთ ჩვენი მდგომარეობა. და ამისთვის არის სპეციალური ტექნიკები. მეორე, ესე იგი, შეიძლება თქვას, რომ მე თვითონ როგორ მართო, აი რაღაცა მოხდა, გარედან შემოვიდა, ხო? და რაღაცა სიტუაცია მოხდა. და ამან მე ჩემზე იმოქმედა ცუდად, ხო? ცუდ ხასიათზე დავდექი. ესეც ბუნებრივია. კიდევ ვიტყვი, რომ ადამიანები ვართ და ცუდ განწყობაზე ყოფნა, რაღაცაზე რეაგირება გაქვს ისეთი, რომ გაბრაზდი, ან გეწყინა, ან იტირე, ან იყვირე, ან ილანძღე. ნორმალურია ესეც, მინდა გითხრათ. რა თქმა უნდა, კანონიერების ფარგლებში. მაგრამ მეორეს მხრივ უყურეთ, ნებისმიერი მოვლენა ჩვენს გარშემო არის ნეიტრალური. ნებისმიერი ფაქტი და მოვლენა. და შეფასებას ემოციონალურს ჩვენ ვაძლევთ ამას ჩვენი აღზრდიდან, წუნებულებებიდან, განვლილი ცხოვრებიდან და გამოცდილებიდან გამომდინარე, ჩვენ ამას ვაძლევთ ემოციურ შეფერილობას და იმის დამიხედვით, როგორი ემოციური შეფერილობა მივეცით, ან კარგ განწყობაზე ვდგებით, ან ცუდ განწყობაზე. ახლა ის ანდაზა გამახსენდა, კაცი ცხოვრობდა სოფელში და ყავდა ვაჟი. არა, მოიცადე, ყავდა ერთი ცხენი და ეს მისი ცხენი ერთხელაც საბალახოდ რო იყო, წავიდა და მოვიდა გარეულ ცხენთან ერთად, მოიყვანა ახალი ცხენი და ანუ ორი ცხენი გაუხდა ადამიანს რა და ოჰ, მეზობლები ქოთქოთებდნენ, რომ რა ბედი აქვს, როგორ გაუმართლა, რა მაგარია, რა კარგია. და ამას რო უჟღერებდნენ, რა ვიცი, აბა, კარგია, ცუდია, არ ვიცი, ცხოვრება გუჩვენებს. კარგი, გავიდათ რო და ეს მეორე ცხენიც გაწრთნეს და ამ კაცის ვაჟიშვილი იჯდა ამ ცხენზე, ამ მეორე ნაპოვნ ცხენზე და ცხენი რაღაცა არ დაემორჩილა აჯირით და ეს ბიჭი გადმოვარდა, ფეხი მოიტეხა და დარჩა კოჭლი. ოჰ, აქაც აკოთკოთნენ მეზობლები, რომ ვაიმე, რა ცუდია, რა ბედი ქონიათ, ვაი, საწყალი ბიჭი, კოჭლი როგორ უნდა იყოს, ვაი, ვაი, რა ცუდია. და ეს კაცი ბრძენი კაცი იყო და უყურებს და იცით, მე არ ვიციო, ეს ცუდია თუ კარგიო, არ ვიცი. Ну, ხო, თითქოს ერთი შეხედვით ცუდია ხა შვილი რო კოჭლია, მაგრამ მეორეს მხრივ არ ვიცი. ნახოთ, ცხოვრება გვიჩვენებს. კარგი, გაიზარდა ეს ვაჟი და კაცთა. მოხდა ისე, რომ სხვა ქვეყანა დაესხა თავს იმ ქვეყანას, რომელშიც ეს კაცი და თავისი ოჯახი ცხოვრობდნენ და ამ სოფლის ახალგაზრდა მამაკაცები ყველა გაიწვიეს ჯარში გარდა ამ ბიჭისა, იმიტომ რომ კოჭლი იყო.
და ისე ვაქოთქოთნენ მეზობლები რომ ვაჰ თურმე ფეხი რომ მოიტეხა მაშინ შენ შულმა და ჩვენ რომ ამბობდით რომ ცუდია თურმე რა კარგია იმიტომ რომ რა კარგია თურმე კოჭლი როა იმიტომ რომ არ გაიწვიეს ჯარში არ გაიწვიეს ომში და შესაბამისად ცოცხალი დარჩება ჩვენი შვილები კი ჩამოვლენ თუ არ ჩამოვლენ ამას ვინ გვეტყვისო ხო აი ასეთი ბრძნულიან და ზარასოდეს არ ვიცით რას რა მოყვება პირველი და მეორე ხო შეიძლება ახტაცება ყოფილიყო რომ ვაშა ცხენი ხომ ხო შეიძლება მე ვიშვიში უბედურება მოყолоდა რომ ვაიმე ფეხი მოიტეხა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამიტომ ჩეფერილობას ჩვენ ვაძლევთ და ნებისმიერ მოვლენას თუნდაც ადამიანის სიკვდილს რაც ჩვენს კულტურაში ყველაზე საავიცი საშინელ სავალალო სასოწარკვეთის მომცემ მოვლენათ ითვლება სინამდვილეში შეიძლება სხვანაირად შეხედო და მაგალითად მექსიკაში ადამიანი რო გარდაიცვლება იმას ცეკვა თამაშით და სიმღერ-სიმღერით ასაფლავებენ ხოლმე თუ წავენ აღარ მახსოვს და ძალიან სხვანაირი დამოკიდებულება აქვს ხა ჩვენ ჩონჩხს თავის ქალას გამოსახულებას და უფ აი მე საშიში არ შეიძლება აი მე სიკვდილის შიში და მასთან დაკავშირებული თემებით დაავადებულია ნახევარი გასობრიობა ხოლო მეორე ნახევარი აღიქვამს ამას როგორც ანუ თუ დაიბადე უნდა მოკვდე ეს აუცილებელი მოცემულობა ისევე როგორც რა ვიცი ჰაერია საჭირო რომ ისუნთქო ეს ხო მოცემულობა არც კარგი არც ცუდია იგივენაირად არც კარგი არც ცუდია სიკვდილის მოცემულობა და რომ არ უკვდებოდეთ ალბათ ერთმანეთის ჭამა დაგჭირდებოდა ადამიანებს იმდენი ვიქნებოდით ხო და ის იდეა უკვდავებისა სრული სისულელია მით უმეტეს ჩემი გადმოსახედიდან ჩვენი ეს ფიზიკური სხეული რომელშიც ვართ ეს არის უბრალოდ დროებითი ჭურჭელი ჩვენი უკვდავი სულისთვის და შესაბამისად ამ სიკვდილის თემასაც უკვე ისე სავალალოდ აღარ უყურებ ადამიანი რის თქმა მინდოდა რომ ჩვენს განწყობაზე რა მოქმედებს და როგორ შეიძლება პოზიტიური განწყობის შენარჩუნება იმედია საინტერესოდ გაგეცით პასუხი მადლობა